ამ კვირას ძალიან მნიშვნელოვანი კონფერენცია ჰქონდა, ეს იყო პოლიტიკური ფორუმი გენდერული თანასწორობის თემაზე, სადაც შემოგვიერთდნენ საქართველოს პრეზიდენტი და ასევე პარლამენტის წევრები და საქართველომ ძალიან დადებითი პროგრესი უკვე განახორციელა, მაგრამ კიდევ ბევრი რამე არის გასაკეთებელი და ეს ასეა მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში. ჩვენ ვიწყებთ პოლიტიკური თემით, რადგანაც ეს იყო სწორედ ამ კვირას კონფერენციის თემა. უპირველეს ყოვლისა მინდა მივულოცო Nino Tillerson said that Parliament's Radganats Genderuli Kotam is about ცდილობენ რომ დაიკავონ პოლიტიკური თანამდებობა, ჩვენ მათ უნდა დავუჭიროთ მხარი, საჭირო მათი სწავლება, გადამზადება და სწორედ ამას ვაკეთებთ ხოლმე ჩვენ პარტნიორებთან ერთად, როგორიც არის ევროკავშირი, შვედეთი, პარლამენტი და ასევე სხვა ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები. რაც შეეხება ეკონომიკურ სფეროს, ჩვენ ვხედავთ, რომ არსებობს 21%-იანი განსხვავება საქსატის მიხედვით სქესებს შორის და ეს ნიშნავს, რომ როდესაც ქალი და მამაკაცი ერთსა და იმავე სამუშაოზე მუშაობს, ქალების ანაზღაურება საშუალოდ 21%-ით ნაკლებია და აქ შეიძლება ეს განპირობებული იყოს მათი გამოცდილების ნაკლებობით ან იმით, რომ ნაკლებად მიუწვევათ ხელი სწავლებაზე, გადამზადებაზე, მაგრამ ეს არის ნამდვილად გენდერული საკითხი და არსებობს განსხვავებები. და ამის გამო ჩვენი ეკონომიკა უფრო ნაკლებად განვითარებულია და დასაქმების ბაზარიც კარგად არ მუშაობს. და ეს ნიშნავს, რომ წაგებულ მდგომარეობაში ყველა და სწორედ ამიტომ ჩვენ ეს უნდა გამოვასწოროთ. ეს არ არის ის საკითხი, რომელიც ეხება მხოლოდ ქალებს და გოგონებს. ეს საკითხი ეხება ასევე მამაკაცებსაც და ვაჟებს. კიდევ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, ეს არის ძალადობა ქალთა მიმართ და გოგონათა მიმართ. ქალთა მიმართ ძალადობა და გოგონების მიმართ ძალადობა, ეს არის დაუშვებელ დონეზე საქართველოში, მაგრამ კიდეც ერთი შემთხვევა მაინც რომ იყოს, ესეც კი მიუღებელი იქნებოდა და ჩვენ უზრუნველყოფთ სერვისებს ძალადობა გამოველი ადამიანებისთვის, რათა ასევე კიდევ შეეცვალოს სოციალური მიდგომები და გავაძლიეროთ პრევენციული მიდგომაც. ნიკ, თქვენ ბრძანეთ, რომ ეს ფორუმი, პოლიტიკური ფორუმი გენდერული თანასწორობის თემაზე, რომელიც რამდენიმე დღის წინ გაიმართა, იყო ძალიან წარმომადგენლობითი. პოლიტიკოსები, პარლამენტის წევრები, სამოქალაქო საზოგადოებების წარმომადგენლები, ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები, ახალგაზრდა აქტივისტები იყვნენ მასში ჩართულები. რასაკვირველია, ეს მასშტაბი და სხვადასხვა მხარის ჩართულობა ძალიან მნიშვნელოვანია. თუმცა, უფრო მეტად მნიშვნელოვანია, რა რეალურ შედეგებს გამოიღებს ფორუმი. როგორ ვაქციოთ ეს სიტყვების საქმეთ? Well, I think you're right. I think მე მგონი თქვენ მართალი ბრძანდებით, იმიტომ რომ გენდერული თანასწორობის ირგვლივ ბევრი ადამიანი შეიკრიბა და პოლიტიკური განსხვავებების მიხედვით ერთად ვიყავით და ამ შემთხვევაში ჩვენ შეიძლება ვისაუბროთ პოლარიზებაზე საქართველოში, მაგრამ ასევე სხვა ქვეყანაშიც. ვხედავთ, რომ პოლიტიკური პოლარიზება ნაკლებად მნიშვნელოვანი საკითხი ხდება მაშინ, როცა სხვადასხვა პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელი პოლიტიკოსები ერთი და იმავე მიზნით მუშაობენ ხოლმე და გენდერული თანასწორობის საბჭოც უნდა აღინიშნოს და სწორედ აქ იკრიბებიან ერთად ქართველი პოლიტიკოსები, რომ ერთად იმუშაონ, რადგანაც მათ იციან, რომ ეს კარგია საზოგადოებისთვის, განვითარებისთვის და ეს არის ფუნდამენტური ადამიანის ძირითადი უფლება, გენდერული თანასწორობა. და მე მგონი, კიდევ ასევე შემიძლია დავამატო ის, რომ ეს არის ის, რასაც თვითონ ქართველი ხალხი უჭერს მხარს. ჩვენ ბოლო გამოკვლევებში, გამოკითხვებში ვნახეთ, რომ მოსახლეობის უდიდეს უმეტესობას უნდა, რომ უფრო მეტი ქალი მონაწილეობას იღებდეს პოლიტიკაში. და კიდევ ასევე შეკითხვა იყო ესეთ, რომ მაგალითად, თუ კი ნახავთ თანაბრად კვალიფიციურ ქალს და მამაკაც პოლიტიკური თანამდებობის დასაკავებლად, რომელს დაუჭერდით მხარს და უმრავლესობამ ქალს დაუჭირა მხარი, ანუ ეს ნიშნავს, რომ მოსახლეობაში უფრო დიდი არის მხარდაჭერა ქალების მიმართ. ნიკ, გაეროს განვითარების პროგრამა ბევრს მუშაობს საქართველოს რეგიონებში ადგილობრივ დონეზე, ეკონომიკურ ზრდაზე, დეცენტრალიზაციის ხელშეწყობის მიზნით. როგორ ფიქრობთ, არის თუ არა გენდერული თანასწორობა ის საკითხი, რომელიც მნიშვნელოვნად დაეხმარება ამ პროცესს? I think at the local level მე მგონი ადგილობრივ დონეზე ფანტასტიკური მაგალითები გვაქვს უკვე იმისა, რომ პოლიტიკურ პროცესებში ქალები მონაწილეობენ. ერთ-ერთი მერი, ქალბატონი მანანა ნარიმანიძე იყო დუშეთიდან, რომელიც ესწრებოდა კონფერენციას და დუშეთში რაც გააკეთა მასაცომ იყო ძალიან ეფექტური, იმიტომ რომ ახალი ინვესტიციები ჩაიდო განვითარებაზე მომუშავე პარტნიორებისგან, კერძო სექტორისგან, ისეთ სფეროებში, როგორიც არის
არის ეკოტურიზმი და ასევე კიდევ მცირე საწარმოები, რაც ეხმარება საზოგადოებას და მოსახლეობას. Და მან ბევრი რამე გააკეთა იმისათვის, რომ გაძლიერებულიყო ადგილობრივი დემოკრატია და მონაწილეობას იღებს სხვადასხვა ფორუმებში. Ანუ როდესაც ქალები ადგილობრივ დონეზე ერთვებიან პოლიტიკურ პროცესებში, ჩვენ ვხედავთ ხელშესახებ სარგებელს ეკონომიკურად, სოციალურად და ეს რა თქმა უნდა აძლიერებს დემოკრატიას. Ფორუმზე სხვადასხვა პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები აქტიურად იყვნენ ჩართული დისკუსიებში გენდერული თანასწორობის თემებთან დაკავშირებით. Როგორ ფიქრობთ, უკიდურესად პოლარიზებულ პოლიტიკურ გარემოში საქართველოში არის თუ არა გენდერული თანასწორობის მიღწევა ის საკითხი, რომელზეც პოლიტიკოსებს სხვადასხვა პლატფორმაზე მდგომ ადამიანებს შეუძლიათ იპოვონ საერთო ინტერესი, შეხების გადაკვეთის საერთო წერტილი? Yeah, absolutely. And და მთავარი აქცენტი, რასაც ჩვენ ვაკეთებდით ამ კონფერენციაზე, ეს იყო ახალგაზრდების ჩართულობა. განსაკუთრებით ახალგაზრდა ქალების ჩართულობა, რომელთაც სურთ, რომ პოლიტიკური საქმიანობა დაიწყონ თავიანთი კარიერის ადრეულ ეტაპზე. Და მიმაჩნია, რომ ეს არის ის თემა, ის საკითხი, რაც სხვადასხვა მხარისთვის არის საინტერესო განსხვავების მიუხედავად, იმიტომ რომ ამ საკითხის ირგვლივ ერთიანდებიან ადამიანები, რადგანაც ხედავენ, რომ ეს არის სარგებლის მომტანი საქართველოსთვის, განვითარების მხრივ, სოციალური და ეკონომიკური თვალსაზრისით. ასევე დემოკრატიული სარგებელი მოაქვს ამას. განსაკუთრებით ადგილობრივ დონეზე. ეს ის დონეა, სადაც სერვისები პირდაპირ ხალხს მიეწოდება. ეს არის ის დონე, სადაც ჩვენ გვაქვს რეალური შესაძლებლობები, რომ გავაძლიერო დემოკრატიული პროცესები და ასევე რომ მთავრობაც კიდევ უფრო ეფექტურად მუშაობდეს თავისი ამომრჩევლისთვის. და სწორედ ამიტომ ეს არის ის თემა, რომელიც უფრო მეტად გვიყრის თავს ყველას ერთად და გვაერთიანებს, ვიდრე გაგვაცალკევებს. Და სწორედ ამიტომ ეს პოლიტიკური პროცესი შეიძლება უფრო ეფექტური გახდეს. თქვენ ახსენეთ ფორუმში ახალგაზრდების მონაწილეობა, მათი აქტიური როლი, რისი საშუალებაც ახალგაზრდებს ხშირად არეძლევათ ხოლმე. როგორ ფიქრობთ, რატომ არის მათი მონაწილეობა და ჩართულობა პოლიტიკურ პროცესებში ასე მნიშვნელოვანი და რისი შეცვლა შეუძლიათ ახალგაზრდებს ამ პროცესში? When I listen to women, როცა მე ვუსმენ ქალ პოლიტიკოსებს და ვისმენ თუ დავსვათ რა სიმკლავდებიან ხოლმე, მაგალითად სოციალურ მედიაში, სიძულვილის ენით ახსავს ეგზამნილები, მიუღებელი კომენტარები, როცა არის ხოლმე. ეს არის დიდი ზეწოლა, რასაც უმკლავდებიან ქალი პოლიტიკოსები და უწევთ გამკლავება უფრო მეტად ვიდრე მამაკაცებს. და როდესაც ახალგაზრდები, როცა აპირებენ პოლიტიკურ სივრცეში მონაწილეობის მიღებას, მათ ორჯერ უწევთ ფიქრი ამაზე, რომ უნდათ კი ამ სფეროში შემოსვლა, მაგრამ ჩვენ არ გვინდა, რომ ეს ბარიერი არსებობდეს, გვინდა, რომ ეს ბარიერი მოხსნათ იმისათვის, რომ ყველამ შეძლოს მონაწილეობის მიღება. და ეს კონფერენცია მნიშვნელოვანი იყო იმისათვის, რომ ეს საკითხები მაგიდაზე განსახილველად დაიდო, როგორც პარლამენტარებისთვის, ასევე მთავრობის წარმომადგენლებისთვის, ასევე ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებისთვის და უშუალოდ ახალგაზრდებისთვის. იმიტომ რომ ამ საუბარში უფრო მნიშვნელოვანი იყო კარგად გაგება იმ პრობლემებისა, რომლის მოგვარება ჩვენ შეგვიძლია. და რაც შეეხება გაეროს, ევროკავშირს, შვედეთს და სხვა პარტნიორებს, ისინი მუშაობენ პარლამენტთან, ადგილობრივ თვითმმართველობასთან და ჩვენ შეგვიძლია, რომ ჩვენი პროგრამები კიდევ უფრო ეფექტური გავხადოთ, როცა პირდაპირ ვეცდებით ამ საკითხის გადაწყვეტას და პირდაპირ ჩავერთვებით მასში.